სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ელიტა ბურჯის საბანკო ანგარიშები ჯერ კიდევ გუშინ საღამოს დააყადაღა. კომპანიაში გაგზავნილი ოფიციალურ წერილში წერია, რომ ამის მიზეზი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებსბის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის დარღვევაა. მოგელაძის უწყების განმარტებით ელიტა ბურჯმა ორი პოლიგრაფიული საბეჭდი დანადგარი შეიძინა, რითაც უფასოდ ემსახურებოდა კოალიციაში შემავალ პარტიებს. უმზადებდა საარჩევნო ატრიბუტებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ცდილობს, რადგან ელიტა ბურჯი ხელშეკრულების საფუძველზე უწევდა მომსახურებას კოალიციაში შემავალ პარტიებს, საიდანაც ასევე ოფიციალურად მომსახურების საფასურს იღებდა. თვითონ ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, კომპანია ელიტა ბურჯის დაყადაღების თაობაზე ყოველგვარ კანონიერ საფუძველს არის მოკლებული და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ხვალდელ სასამართლო პროცესზე ვერც ისეთი მტკიცებულება ვერ იქნება წარმოდგენილი, რომელიც გაამყარებს მათ პოზიციებს.